მოგესალმებით ხოლავს, ვრუნდები ჩედი ახუთის მარგი ვიდეოთი, სადაც ჯერ კიდე ზამთარია. აი ესეთი თოვლი გვაქვს, ეს თოვლი ვერ მოვაშორე ჯერჯერობით. და ხო, ნუ ლოსანტოსის სკოლაში დაიწყო უკვე სწავლა, ხო და? აი ეს უნდა წავიყვანო რა, მოკლედ, თორე გაზულუკ დაიმენა სახლში. სულ აი თავის ლეპტოპთან ზის არაფერს არ აკეთებს საერთოდ. ოდა ეხა მე რაღაცები ჩავიცმე, მომიზადები მოკლედ ამით შესაბამისად, შემდეგ გამოვიყვანოთ ის გასიებული, ჩავაგდოთ მანქანაში და წავიყვანოთ სკოლაში. ანუ ეს საწოლი სად გაქრება, არ ვიცი, მაგრამ დაჟე კარადაც აღარა მოქვს. აი ეგ არაფერი. რეები გვაქვს აბა. აი ზამთრი შესაფერისად რომ ჩავიცვათ. ნუ ეს ბანგებს რო ძარცვავდით, აი ეს ამის სამოსიარე. ესეც რა თქმა უნდა არ გვინდა. ხო, ნუ ეს ფორმები სხვადასხვა მისიებიდან გამოყვა რა. აი გინახავს ეხა. მაგრამ ყველაზე ისეთი ძირითადი ფორმა, რომელიც ჩვენ ვიცით, აი ეს არის. ამიტომ მოდი ეს არ მინდა და ჩავოცოთ რომელი. მოდი იყოს აი ეს. რომელიც დაიწყეთ თამაში რა, ბანკის გაძარცვა და რაღაცები რომ გვიწია სულ თავიდან. კაი, ნახოთ ეხა იმედია მანქანა დაიქოქება და გაყინული არ არის. რა როგორმე ეს მივიყვანოთ რა სკოლამდე და ჩვენც დავისვენოთ ეხა ცოტა. აუ ბიჭო, მანქანა აქ ვაფშე არ აღენია. აა, გარეთ არის მანქანა. ხო, გარეთ არის. კი. აი აქ არის მანქანა. ოკეი, გამოვიყვანოთ ეხა ის სკელი ბავშვი იქიდან და ჩავაგდოთ მანქანაში. თქვენ იქამდე დალაიქეთ მეგობრებო ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი არხი თუ არ გაქვთ გამოწერილი ჯერ კიდევ ამ ვიდეოს ქვემოთ არის წითელი subscribe და მაგაზე დაჭერა არ დაგავიდეთ. აჰა, ისევ არა, ლეპტოპთან აღარ არის, ნახეთ. ვა. მაგრამ დაშტერებულია ბიჭო, ნახეთ. ლეპტოპი აქ არ აქვს, მაგრამ გონია რომ არის ლეპტოპი, ნახეთ. კლავიატურა უდევს ეხა წინ ვითომ? ვაა, რას გაიგებ ამისას? კაი, ნუ მოგლეთ. წავიყვანოთ ეხა ეს, ჩაუჯინოთ მანქანაში. ვაა, სად არის კაცო ეს ბავშვი ამდე ხანს? აჰა, სიო გამოვიდა. კაი, დაჯე ეხა დროზე რა. ეგრე. როგორ მოხდა ეხა, რო დამიჯერა? არასოდეს არ მიჯერებს ხოლმე, მაგრამ მეტყობა ეხა ფული უნდა რომ თხოვოს ან რაღაცა და აი მაგის გამო მომყვება ეხა კოლეჯში, რომელიც ჩვენი საჯანდაბაშია კაცო, ეს კოლეჯი ზუსტად აღარ მოს ის ეს ოთ შორის. აი ეს რაღაცა ჩაყოლებაზია, მაგრამ ნუ მოკლედ მივაგნებ ეხა ყოველ შემთხვევაში უნდა ვიპონოთ რაც არ უნდა მოხდეს, ეს გავაგდო რა სახლიდან. აი ეს წავედით. გამატარეთ ერთ სამი. ახლა ამდება მე მგონი ბიჭო არ დაიკეტოს ეხა ის სკოლა კაცო, მარა ყოველ შემთხვევაში 1 საათიანი გაკვეთილები აქვს ამასა. სავარაუდოდ მაინც კარგამის განმავლობაში მოუწევს იქ ყოფნა. ამიტომ ეგ არაფერი. ასე აი მივაგნო ოღონდ ეხა ამ სკოლაზე მეტი არ მინდა. აჰა, ვიპოვნეთ. ვიპოვნეთ, ეგ არის всё. მოვედით მეგობრებო დანიშნულების ადგილას. ოპა, რამდენი ვიღაცა ყოფილა, ნახეთ. აა, გადადი ხა აქიდან. არ გადადის მანქანიდან. ბიჭო, რამდენი მოსწავლე არის აქ შეგრებილი, ნახეთ. სად დავაპარკინგოთ ხა ჩვენ? მოდი ეს მანქანა აი აქ დავაგანოთ. თან ბიჭო, რა მანქანებით არიან ესენი მოსული, ნახეთ. ყველა რაღაც სპორტული მანქანით და ძალიან მაგრად გაკეთებული მანქანებით არიან მოსულები. ამას გადმოსვლა აღარ უნდა, მაგრამ ის სხვენია. რა ხდება ეხა? კაი, ნუ მოკლედ ამას მე გადმოვიყვან ეხა მაინც მანქანიდან. იქ დაჟე რა მანქანა, ნახეთ. აი ზოში რაღაცები დავათვალიეროთ რა ჩვენც. აჰა, ნუ სიო რა. ეგ არის. ეს გადმოვიყვანე მანქანიდან, ოღონდ საწავიდა ეხა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ დაშე ვერტ ფრენით მოვიდა ერთი. თავის დაცვა ყოლია და აქ ბიჭო, ვინ ვისავლობენ თუ ნახეთ.
ყველა როგორი მაგარი მანქანით არის მოსული. რავიცი რა, მანქანა უნდა მეყიდა ეხლა მეცა. ისე მომეყვანა რა ეს. მაგრამ საწავლია ვაში, სად არის? ეს აღარ ჩანს ამის შვილი საერთოდ. მეც გამომჩა ეხლა თვალთახედვიდან თუ რა ხდება კაცო, რა აქ აშკარად არ არის. აი ნახეთ. ნუ არცი მანქანის სახურავზე არ არის. სად ჯანდავაში წავიდა ეხა? ვა. არა. არც აქ არ არის, ბიჭო. აქ კიდე მითუმეტეს. არა, ის უნდა ვიპოვნო ეხა. დაიკარგა მე მგონი, თუ მე დამემალა ვერ გავიგე. ნუ თითქმის ღამდება უკვე ეს მასალებლები არიან, რომლებიც აი რაღაც სამუშაოებს უკვე ასრულებენ რა პირველივე. გახსნის დღიდან და ბიჭო, ეს ჰაგი საქ რა უნდა? ესო ვერ მოვიშორე ჩემი. ნახეთ სად არის. მაიცა რა საკეთებს ეხლა აქ? ბიჭო, ბავშვები აღარ არიან. მოსწავლეები აღარ არიან, ნახეთ? გაიტაცა ეხა? შანსი არ არის. მე მგონი მოსწავლეები გაიტაცა. ეს ხო, რავი, თავიდან ბოლომდე სავსე იყო მე მგონი, თუ არ მეშლება. თუ სახლებს წავიდნენ უბრალოდ. მაგრამ ეს მანქანები ყველა აქ არის გადაგებული, ნახეთ? აბსოლუტურად ყველა მანქანა ადგილზე არის და სხვა რავი, მოტოციკლეტები ისინი, ისინი ყველაფერი აქ არის. ვა. ჩკაი, ესენი ალბათ წავიდნენ სახში და მე კიდე ისევ ჩემ შულს ვეძებ, რომელიც ჯერ კიდე ვერ ვიპოვნე. შეიძლება ამ სახლის უკან არის რა, სახლია თუ რაც არის მოკლედ. არა, ნუ მთლიანი ერთი წრე დავარტყი და ვერაფერი ვერ ვიპოვნე. ნახო. საერთოდ აღარ არის ბიჭო ის. აი გამოჩნდა. ბიჭო, ეს ბავშვები საერთოდ აღარ არიან. ეს მე მგონი რაღაც იმალებოდა თუ რატო დადეს ესე ვერ გავიგე, მაგრამ ეს რა არის? მოსწავლეები საერთოდ აღარ არიან, ეს ჩემი შვილი ვიპოვნე, მაგრამ ეს ბავშვები ესე რავი, მე მგონი არ უნდა დავთავოთ. აქ რაღაც ნაკვალევი არის კიდე დატოვებული, ნახეთ? და რაღაც ის არის უზარმაზარი, ნახეთ? რომელიც მიგვითითებს ოკეანისკენ? აუ, მე მგონი ვიცი ეხა სადაც წაიყვანა. გაჩვენებთ მაგ ადგილს ეხა. აი დაახლოებით აქ არის რა მიტოვებული სახლი. ნუ აქ თუ ვერ ვიპოვნე, აი მეორე მხარეს იქნება რა. უეჭველ უნდა გადავიდე ეხა ორივე მხარეს და ზუსტად დავათვალიეროთ და ვიპოვნოთ ის სახლი, სადაც შეიძლება რომ ყავდეს რა ეს ბავშვები ეხა გამოწდებული. ნუ სავარაუდოდ ეხა შურის ძიება უნდა ჩემზე და მაგის გამო აკეთებს ამას, იმიტომ რომ ეს მანქანები ყველა აქ არის და მოსწავლეები უბრალოდ ფეხით რავი ნაღმად არ წავიდნენ სახლებში, მითუმეტეს ზოგი აი ვერტმფრენით მოვიდა და იმათი დაცვებიც კი აღარ არიან. კაი, წავედით ეხა კუნძულთან. აი ესეც ის ადგილი, რომელზეც გეუბნებოდით, ნახეთ? აი ეს თავისი პატარა კუნძულები აქვს აქ. აი ეგ მოიტაცა რა ეს ბავშვები და სავარაუდოდ აი აქ ეყოლება ჩაკეტილი. აიც მე მგონი ეს არის თითო, ხო? კი ბატონო. შემდეგ ეპიზოდში აუცილებლად გადავალთ აი ამ კუნძულზე. ზუსტად გავარკვევთ მოკლედ რა ხდება ის შიგნით, სად არიან ის ბავშვები და როგორმე გადავარჩენთ რა მე თვითონ თუ გადავურჩი ხამ გაბრაზებულ ჰაგის. თქვენ იქამდე დალაიქეთ მეგობრებო ეს ვიდეო აუცილებლად, რომ რაც შეიძლება მალე გამოვიდეს მორიგი ეპიზოდი. ჩემი არხის გამოწერა და გავიწეთ, მე კი შეგხვდებით მომდენო დღეს მომდენო ვიდეოთი. ნახვამდის.